მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე, მთელი კვირის, არა, უგაცრავად, ახალი ფურცელი თქვენს ბედში. რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? აი ესე. რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. აი ესეთი დასტა გაიშლება თქვენთვის. რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი ბედი მომავალში? ახალი ფურცელი თქვენს ბედში. რა ახალი ფურცელი გადაიშლება თქვენს ბედის ხაზზე? ვნახოთ უბრალოდ ბედის წერის წიგნში. რა ახალი ფურცელი გადაიშლება? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? მეორე, შეცდომები, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. Ну, შეცდომა. შეცდომა, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. მესამე, როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? მეოთხე, აწმყოს, როგორ უყურებთ თქვენს აწმყოს? მომავალს. მეხუთე და მეექვსე, რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? დავიწყოთ. სქემა ასე გამოიყურება. პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აქ ჩანხართ თქვენ ისე უიმედოდ რაღაც ფიქრებში, უკმაყოფილო წარსულით, აწყოთი და მომავლის იმედიც ნოლი. ჩემო კარგო, გირჩევთ, რომ მომავალ შეხედოთ მეტი რწმენით, მეტი იმედით. იმიტომ რომ რაც მოხდა, ის უკვე წარსულშია. რაც ხდება, ეს უკვე მომავალია. მეორე, შეცდომები, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. შეცდომა კაცს უკავშირდება. უკავშირდება კაცს. ეს არის თქვენი შეცდომა. ამ პიროვნებამ შეცვალა თქვენი ცხოვრება. ამ პიროვნებამ დაგთგუნათ და იმოქმედა თქვენს ემოციებზე, თქვენს გრძნობებზე. ერთგვარი სტრესული სიტუაცია შეიქმნა თქვენს ცხოვრებაში. ამ პიროვნებამ დიდი ზეგავლენა მოახდინა თქვენს ცხოვრებაზე, როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურად და თქვენს ცხოვრებაზე ზოგადად, თქვენს მომავალზე, თქვენს აწმყოზე და თქვენს მომავალზე. თქვენი მომავალი რაღაცნაირად უნდოვნად გესახებათ. ჯერ არ იცით, როგორ იქნება, რა იქნება, რანაირად იქნებით მის გარეშე, წარმოუდგენლად მიგაჩნიათ თქვენი თავი მის გარეშე მომავალში. ძალიან ცდებით. ყველაფერი კარგად იქნება. მესამე, როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? ნახოთ, თქვენს წარსულს როგორ უყურებთ. წარსულში გენატრებათ სიყვარული, რომანტიული ურთიერთობა. სიყვარული და რომანტიული ურთიერთობა. ჰარმონიული ურთიერთობა. ეს იყო ურთიერთგაგება, ეს იყო ჰარმონიზირებული ურთიერთობა. ეს იყო ორი ადამიანის სიყვარული, ორი ადამიანის გაგება და რომანტიული ურთიერთობა. შემდეგ, აწმყო, როგორ უყურებთ აწმყოს? აწმყოში, ეს არის ვალეტის აგური და ამავე დროს როგორი სიტუაცია იცით, რაღაცა კი ბატონო, იმედი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თქვენი რაღაცა მიზნები გაქვთ, მაგრამ ზოგადად სული სიღრმეში თუ ჩავიხედავთ,
ჩვენი როგორ გითხრათ იმედის დაგარგული იმედი დაგარგული გაქვთ იმედი იმიტომ რომ ტკივილი მოკვდებათ კიდევ ამ პიროვნებისგან წარსულიდან მოდის ტკივილი რომელიც გაკვდებათ ახლა აი ამ აწმყოშიც გადმოდის და ნაწილობრივ მომავალშიც მაგრამ რაც შეეხება აწმყოში თქვენი მდგომარეობა უფრო თანდათანობით უკეთესად გრძნობთ თავს იმედიანად გრძნობთ თავს რაღაცა მიზანი გაქვთ მიზნის მიღწევაც ჩანს აი აქ აწყოში ეხლანდელ დროში მეხუთე მომავალს როგორ ხედავთ მომავალი შვიდიანის კვერთხები მომავალს ხედავთ იმედიანად კი აქ ვთქვი რომ მომავალსაც ვერ ხედავთ და რაღაც ესეთი დათგუნული და სევდიანი ხართ მაგრამ ეს სევდა არის გამოწვეული აი ამ პიროვნებისგან და რაღაცნაირად მოყვებათ პიროვნება რომელიც თქვენს გვერდით აღარ არის და რომელიც უკვე გასულია თქვენი ცხოვრებიდან მაგრამ ზოგადად თქვენთვის მომავალი აი ასეთია უფრო ბედნიერების მომტანი და იმედიანად უყურებთ მომავლის დღეებს ეს არის მეხუთე მეექვსე რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი გაჩვენოთ ძალიან კარგი პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით ისეთი პიროვნება რომელიც დაგავიწყებთ საერთოდ ძველ ურთიერთობას რომელმაც ძველ ურთიერთობას და ამ ძველმა ურთიერთობამ თქვენ დაგძგუნათ დაგღალათ ენერგია წაგაცალათ სამაგიეროდ მომავლიდან მოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი პიროვნება ახალი პიროვნება აი მისი სახით ახალი პიროვნება ახალი რომანტიული ურთიერთობა გაგება ურთიერთგაგება შვენიერი კარგი მენტალური მაღალგანვითარებული ურთიერთობა ინტელექტუალური ურთიერთობა გელოდება თქვენ მომავალში ყველაფერი დაგავიწყდებათ ისეთი სიტუაცია მოდით ნახოთ ახლა მე მაინტერესებს თქვენ ალბათ დაგაინტერესდებათ აი ამ ახალი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ახალი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნახეთ. აი სიყვარული, შეყვარებულები გამოჩნდა. ხედავთ ხომ? ეს დავდოთ აქ. ესე იგი ჩვენ საუბრობთ ახალი ფურცელი თქვენს ბედისწერის წიგნში. რა ფურცელი გადაიშლება ეს? რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? მე ვიცი რომ თქვენ გაინტერესებთ წარსულში აი ეს პიროვნება ვინც იყო ვინც დაგწკუნათ ვისგანაც სტრესი გაქვთ მიღებული და ვისგანაც გული გაქვთ დაკოდილი სიყვარულისგან გაინტერესებთ როგორ არის კიდევ ფიქრობთ რა თქვენზე აბა ნახოთ კიდევ ფიქრობს თუ არა თქვენზე. მე ვეღარ მოვიღე არგანი. ეს პიროვნება ვიღაცის ცხოვრებაში იყო მეორე ნახევარი. სერიოზული ურთიერთობა. ვიღაცის ცხოვრებაში შეიძლება მეორე ნახევარი იყო როგორც მეუღლე, შეიძლება როგორც საყვარელი მამაკაცი. ეს პიროვნება მართლაც თქვენზე სერიოზულად ფიქრობდა რაღაც გარკვეული პერიოდი. და აი რა მოხდა თქვენ შორის? აბა ნახოთ, რა იყო თქვენი დაშორების მიზეზი? რა იყო თქვენი დაშორების მიზეზი, ნახოთ. აი ეს რასთან დაკავშირებით ამოდის. სხვა ქალი ამოვიდა. სხვა ქალის შეყვარება. ღალატს აქვს ადგილი. ხო, ხო ესეა. ღალატს აქვს ადგილი, აი. უნდა გაჩვენოთ. მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს.
ეს ჩანს ძველ ურთიერთობაზე ვსაუბრობ, ძველზე. ეს არის ესე იგი იმედგაცრუება ამ პიროვნებასთან, ურთიერთობის დანგრევა, წარსულში ვამბობ, ურთიერთობის დანგრევა ამ პიროვნებასთან და მესამე პიროვნების ჩართვა ამ ურთიერთობაში. აი ესეთნაირად მოხდა თქვენი წვილის დაშორება. ასე ვთქვათ. რაც შეეხება ახლა ახალ ურთიერთობას, რამდენად არის აქ სერიოზული პერსპექტივა დაოჯახების? დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა. ახალი ურთიერთობა, რომელიც მოდის კიდე დაგაჩვენოთ. აი ნახეთ, ესე იგი ვსაუბრობ ჩვენ ასეთ თემაზე. ახალი ფურცელი თქვენს ბედისწერის წიგნში. რა ფურცელია ეს, რა ფურცელი გადაიშლება და რა იქნება აღსანიშნავი თქვენ მომავალში? აი ნახეთ, თქვენს მომავალში იქნება აღსანიშნავი ეს. თქვენი ბედი ჩანს, სიყვარული ჩანს, ძალიან კარგი და ბედნიერი ურთიერთობა ჩანს და ვნახოთ გაგრძელება, გაგრძელების პერსპექტივა ამ ურთიერთობის. გაგრძელების ურთიერთობა და პერსპექტივა ამ ურთიერთობის ვნახოთ. პერსპექტივა. ბედნიერება, ჯოკერი. ჯოკერი, ამის მერე აღარც უნდა გაშალოს ადამიანმა. ეს არის თქვენი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენთან. რომელიც უჩქარესი ტემპით მოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ელოდებით ამ ბედნიერებას. მოლოდინში ხართ. იმსახურებთ ამ ბედნიერებას. მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. დესტრუქციულმა ენერგიებმა გაიარა, თქვენ ცხოვრებაში ჩაიარა და თქვენსკენ მოდის დიდი ხნის ნანატრი, აი ამ მოლოდინის რეჟიმში შემოდის ახალი და იფურცლება თქვენს ბედისწერის წიგნში ახალი ფურცელი, ახალი გვერდი. და ეს იქნება თქვენს მომავალში აღსანიშნავი, რომ თქვენ თქვენს ცხოვრებაში ჩდება პიროვნება, შეყვარებული მამაკაცი და ასეთი ბედნიერება ჩანს 1-2 და ესეც ჯოკერი თქვენ ჩანხართ, აი მოლოდინში, ამ ბედნიერების მოლოდინში. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ ეს არკანები. ვინც ელოდებით ბედნიერებას მომავლიდან. და მომავლის სამი არკანი. ზოგადად მომავლის სამი არკანი, ნახოთ აბა. რას გეუბნებათ ტარო, მომავლოთ. რას გეუბნებათ სამომავლოთ. არო მომავლის სამი არკანი. ერთი. ორი და ამავე დროს რას გაფრთხილებთ, რას გეუბნებათ და რას გაფრთხილებთ. სამი. აქ ჩანს ბედნიერება და სერიოზული მამაკაცი თქვენს გვერდით. თქვენ ამ სერიოზულ მამაკასთან ერთად და ბედნიერება. შვიდიანის გული. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის, ბედნიერების სამი არკანი. და უფრო მეტი ბედნიერება კიდევ აი ამოვიდა, რვიანის კვერთხები. ეს იცით რა არის? ეს შეხვედრა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. რომელიც ძაღან გითხარით, მომავლის ბედი მეთქი და რომანტიკული ურთიერთობა გელოდებათ. აი ეს უცბად გამოჩდება მოულოდნელ დროს, მოულოდნელ სიტუაციაში. რვიანის კვერთხები, ეს არის დიდი ბედნიერება, მოვარდნილი ბედნიერება ტალღასავით და ეს როგორ რაღაცა იცით, თუ თქვენ გვერცაუვლით, ეს ტალღა ჩაივლის. მაგრამ თუ თქვენ დახვდებით, თქვენ მიიღებთ აი ამ ტალღას, მის
მადლია თუ რაც არის, მოკლედ აი ამ ბედნიერებას ჭირდება თქვენი მხრიდან განვითარება, მაგის თქმა მინდა. ეს ბედნიერება თქვენ უნდა განავითაროთ. თუ თქვენ ამას ვერ შეამჩნევთ და ვერ წაუვლით, მაშინ უკან გაბრუნდება. ამიტომ შეუმჩნეველი არ უნდა დატოვოთ აი ეს ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენთვის. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. ახალი ფურცელი თქვენს ბედისწერის წიგნში. რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? თქვენი მომავალი იქნება ამით აღსანიშნავი, რომ ძველი, დამთრგუნველი, სტრესული ურთიერთობა ურთიერთობას შეცვლის ბედნიერი, კარგი, რომანტიკული ურთიერთობა ძალიან ისეთ კარგ ინტელექტუალურ მამაკაცთან. აი ასე ჩანს თქვენი მომავალი. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და ჩემთან ერთად ისმენდით ამ ინფორმაციას. ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში, როცა თქვენ თვითონ დაასახელებთ იმ თემას, რაზედაც უნდა ვისაუბროთ. თქვენ თვითონ უშუალოდ თქვენ თვითონ ჩაიკითხებით ტაროს შეკითხვებს და მიიღებთ უშუალოდ თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო თქვენსავე შეკითხვებზე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.